გადავინაცვლოთ ხო ისევ ნინუცა როსტიაშვილთან რუსთაველის გამზირზე კი ბატონო და წინა ჩართვაში შეგვპირდა თავისუფლების მოედნი და რუსთაველის გამზირზე გადავინაცვლებოდა რა ინსტალაციები გამოფენები თუ გასართობი სივრცეები დახვდება ქვეყნის მთავარ გამზირზე მისულ სტუმრებს სწორედ მისგან გავიგებთ ახლა ნინუცა დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ. მშვიდობისა საქართველო კიდევ ერთხელ მოგილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. როგორც ხედავთ, მე თავისუფლების მოედნიდან გადმოვინაცვლე რუსთაველის გამზირზე და კონკრეტულად საავიაციო სივრცეში ვიმყოფებით. აი ხო თქვენ კადრში ხედავთ კოსტუმებს, რომელიც სხვადასხვა დროს არის შექმნილი. როგორც ხედავთ, აი აქ ნებისმიერ დამთვალიერებელს აქვს შესაძლებლობა ნახო საავიაციო კოსტუმები, ასევე თუ ბავშვობაში ერთხელ მაინც გიოცნებიათ მფრინავობაზე, აი სელფის სარკის ესე ვთქვათ, ფუნქცია მუშაობს და შეგიძლიათ რომ ფოტო გადაიღოთ და საკუთარი თავი ნახოთ ფრინავის როლში. უფრო მეტს ახლა მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენელი თათა სვანიძე გვეტყვის, რომელიც ბუნებრივია დილიდან რუსთაველის გამზირზე იმყოფება და ელოდება იმას, რომ მთავარი აღნიშვნა სულ ცოტა ხანში დაიწყოს. თათა, პირველ რიგში დილა მშვიდობისა, მოგილოცა 26 მაისს და მოდი გვითხარი, თუ რა დახვდება აქ მოსულ მოქალაქეებს და ქალაქის მაცხოვრებლებს რუსთაველის გამზირზე. დილა მშვიდობისა საქართველო გილოცავთ დღევანდელ დღეს პირველ რიგში და ძალიან გვიხარია რომ ესეთი გადასარევი ამინდი გვაქვს და ბოლომდე შევინარჩუნოთ ეს განწყობა. რაც შეეხება მოსულ სტუმრებს რუსთაველის გამზირზე დახვდებათ ბევრი შემეცნებით გასართობი სივრცე და კუთხე. ტრადიციული სტარტაპ მარკეტი გამართება, სადაც 350-ზე მეტი მეწარმე იღებს მონაწილეობას და მადლობა მათ ესეთი ოპერატიულობისთვის, რომ დილიდან ამ დროს მგონი პირველი წელია, როდესაც ყველაფერი უკვე მზად არის. გვხვდება სხვადასხვა კაფე და სივრცე, კულტურული მიმართულებით, ლიტერატურული კაფე, კაფე აფიშა, კაფე თავისუფლება და რადიო კაფე, სადაც მთელი დღის განმავლობაში რადიოს პირდაპირ ეთერი გახლავთ და ვიცი რომ მოქალაქეებისთვის ძალიან საყვარელი პროცესია, უყურონ კადრს მიღმა და ხმას მიღმა რა ხდება. რაც შეეხება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე დიდი სპორტული სივრცეა წარმოდგენილი და სხვადასხვა ძალიან საინტერესო შეჯიბრებებით იქნება მთელი დღე დატვირთული და გადავცემ სიმბოლურ საჩუქრებს შეჯიბრებებში მონაწილე ბავშვებსა და ახალგაზრდებს. ხოლო რადგან ჩვენ ვართ 8000 წლიან უწყვეტი ტრადიციის მქონე ქვეყანა, ყველაზე დიდი სივრცე ალბათ დაეთმო მაინც ღვინოს და ამ მიმართულებას, სადაც ყველა ასაკის სტუმრისთვის გვაქვს გათვლილი ძალიან საინტერესო აქტივობები. მადლობა იმისათვის რომ დილა ჩვენთან ერთად დაიწყია, ხო მე მინდა უშუალოდ თვითფრინავში და სივრცეში გადავინაცვლო რუსთაველის გამზირზე. როგორც ხედავთ, ღრუბლებში ფრენაც კი შეგიძლიათ, აი აქ თუ კადრში კარგად არ გესმით ხმა, მე ნამდვილად მესმის რომ თვითფრინავის შიდა სივრცის ხმები არის ილუმინატორიდან ღრუბლებიც მოჩანს და ახლა ყველაზე მთავარი რუსთაველის გამზირზე ოდესმე გინახავთ საჰაერო ხომალდი, აი სწორედ ახლა გაჩვენებთ ჩვენ ამ ყველაფერს. ის ბუნებრივია ქართველი ავიატორების მიერ არის შექმნილი, რომლებსაც ახლა სულ რამდენიმე წამში მივესალმები ჩემს ოპერატორს, ვთხოვრობ ჩემთან ერთად ბუნებრივია წამოვიდეს და რა თქმა უნდა აი უკვე მოვედით ქართველ შემქმნელებთან, აი ამ ავიატორისა, მერაბ გუმბერიძე იმყოფება დილიდან ჩვენთან ერთად, დილა მშვიდობისა და მოდი გვითხარით თუ რა არის რუსთაველის გამზირზე ოპერის მახლობლად წარმოდგენილი. პირველ რიგში გილოცავ დამოუკიდებლობის დღეს. ეს არის ექსპერიმენტალური თვითფრინავი, რომელიც არის ერთი ეგზემპლარი ჯერჯერობით საქართველოში. ვიწყებთ სატესტო ფრენებს, ნახოთ როგორ აჩვენებს თავს, მაგის მიხედვით გადავწყვიტავთ შემდგომ გზას თვითფრინავს. მერაბთან ერთად გიორგი კაკაშვილის მიერაც არის შექმნილი აი საჰაერო ხომალდი. მოდი გვითხარით, რითი არის გამორჩეული და განსაკუთრებული და შეძლებენ თუ არა მოქალაქეები რომ თავი კომფორტულად იგრძნოს სწორედ თქვენ საჰაერო ხომალდში? დიახ, საჰაერო ხომალდი არის კლასიფიკაციის ზემსუბუქი, რაც გულისხმობს იმას, რომ მაქსიმალური ასაფრენი მასა არ აღემატება 500 კილოგრამს. ფაქტობრივად, როდესაც დიზაინი იქნებოდა უფრო მეტად ორიენტირებდით იმაზე, რომ ყოფილიყო მაქსიმალურად ერგონომიული და პილოტზე და ნუ შესაბამისად მგზავრზე მორგებული. რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ პოპულარიზაცია გავაკეთოთ ავიაციას საქართველოში და მოვიზიდოთ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა. ის, რომ დღეს აქ ვიმყოფებით, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, ძალიან დიდი შესაძლებლობაა. გვინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ ორგანიზატორებს, განსაკუთრებით საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას, რომლებმაც მოგვიწვია აქ. მართლა ძალიან დიდი წვლილი არის ეს ქართული ავიაციის განვითარებაში და იმედი გვაქვს, რომ კიდევ უფრო დიდი
ბიჭებს გადავდგათ მომავალშიც. Და მე აუცილებლად მინდა რომ აი ახლა აქ კომფორტულად მოვკალათ და შემიძლია ხო ალბათ რომ ავიდე მე რა მეხმარე და აი რუსთაველის გამზირზე თუ გამაბრძანდებით თქვენ შეძლებთ რომ ასე საჰაერო ხომალდში საკუთარი ადგილი იპოვოთ და ერთხელ მაინც თუ გიოცნებიათ მფრინავობაზე ეს დამეთანხმებით რომ კარგი საშუალება არის თქვენი ემოციები გამოცადოთ მე ასე გემშვიდობებით რუსთაველის გამზირიდან და კიდევ ერთხელ მოგილოცათ 26 მაისს ეს დღე ნამდვილად ჩვენია აბა გაფრინდი ნინუცა. მადლობა ნინუცა, დიდი მეტნაკლებად უკვე ვიცით რა დახვდება რუსთაველის გამზირზე მის სულ დამთვალიერებლებს და სტუმრებს.